ახალი შეთავაზება ხაიშელებს ხუდონხესის მშენებლობაზე თანხმობის სანაცვლოდ ინვესტორი ინდური კომპანია სვანებს ახალი სოფლის აშენებას თავაზობს. კომპანიის წარმომადგენელი დავით მირცხულავა ულტრათანამედროვე დასახლებაზე საუბრობს. ელენე კერესელიძე გიამბობთ, როგორი იქნება ახალი სოფელი და რატომ არ მოსწონთ ეს იდეა მშენებლობის მოწინააღმდეგეებს. მოგების გადასახადის სახით მიიღებს $410 მილიონ 20 წლის განმავლობაში. დამატებითი შემოსავლების სახელმწიფოს და ახალი სოფელი ხაიშის ნაცვლად. ინდოელი ინვესტორი ხუდონჰესის სანაცვლოდ მოსახლეობას ევროსტანდარტების შესაბამისი ახალი დასახლების მოწყობას პირდება. დავით მირცხულავა ხაიშელებს ულტრათანამედროვე სოფლის აშენებას პირდება. ჩვენ ავაშენებთ სოფელს, რომელიც იქნება დაფუძნებული ტექნოლოგიურად, ტექნიკურად ისეთ ახალ ტექნოლოგიებზე, როგორც არის ენერგოდაზოგი ტექნოლოგიები, თქვათ, შემიძლია გათბობის სისტემებით, მოიზოლაციები, ენერგიის ალტერნატიული წყაროების გამოყენებას, ეს იქნება პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ჩვენ ამის სურვილი ვაქვს, რომ ჩვენ გავაკეთოთ ერთ-ერთი საუკეთესო სოფელი საქართველოში. ინვესტორს კვლავინდებურად ცრუ დაპირებებში ადანაშაულებს არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა. ირაკლი მაჭარაშვილი ამტკიცებს, რომ ხუდონჰესის პროექტით მოსახლეობა სარგებელს ვერ ნახავს და საუბრები ახალი სოფლის მშენებლობაზე პიარ ხრიკებია. საკარმიდამო ნაკვეთები მოიცავს დაახლოებით 3000 ჰექტარს მთელი სვანეთის ტერიტორიას, ანუ საცხოვრებლად ვარგისი ტერიტორია სულ არის 3000 ჰექტარი. ამაზე მეტი არ არის სვანეთში საცხოვრებლად ვარგისი ტერიტორია და სადაპირებენ აშენებას, ეს ძალიან დიდი კითხვა არსებობს ამასთან დაკავშირებით. ყველანაირ კომპენსაციაზე უარს ამბობს ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი მირონ ფირცხელანი. ენერგეტიკოსი ამ განცხადებას ხაიშელთას სახელით აკეთებს. ამბობს, რომ სვანეთში საქართველოს ბედი წყდება და მოსახლეობა ახალი სოფლის სანაცვლოდ პოზიციებს არ დათმობს. იქ გადაწყვეტილია და ეს არის ფიცით დადებული, რომ არც ერთ შემთხვევაში არ აშენდება იქ ჰიდროელექტროსადგური და არ გადასახლდება სვანეთის მოსახლეობა. ხუდონჰესი ის საკითხია, რომელზეც ენერგეტიკის მინისტრს დღევანდელ პრესკონფერენციაზე ყველაზე მეტი კითხვა დაუსვეს. კალაძე ტრანსელექტრიკის ახალ ინიციატივას სოფლის მშენებლობის თაობაზე იცნობს. ენერგეტიკის მინისტრი ტრადიციულად ამბობს, რომ პროექტის განხორციელებისას მოსახლეობის ინტერესები მაქსიმალურად იქნება დაცული. ჩვენ მიგვაჩნია, რომ პირიქით ზუსტად ასეთი მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებით და ზუსტად კონკრეტულად ხუდონის პროექტის განხორციელებით ჩვენ გადავარჩენთ სვანეთს. ჩვენ მოვაგვარებთ იმ უდიდეს პრობლემას, რომელიც თაში არსებობს, ეს არის მიგრაცია. ხუდონჰესის პროექტი $1.2 მილიარდ ღირს. კონკრეტულად რა ჯდება ახალი სოფლის მშენებლობა არ საუბრობენ, თუმცა ინდურ კომპანიაში აცხადებენ, რომ კომპენსაციებზე მილიონობით $-ს დახარჯავენ.